მეგობრე, გინახავთ აი ესეთი საზამთ რო? უკეთ აი გურჯაანში აღმოვაჩინე ყვითელი ფერის. მოდი ჯიმი გასინჯო. ჰიბრიდული. მე დიახ კაცმა. ხი. ახორე საზამთ რო როგორია? გემო, გემო, მოყვი როგორია? ჩაიფი. აი არის. ზეკბილია, აი. რა სხვა? და მოვწეთ რაიმვერი. მა გადაშა. არა ეს ეს ტკბილი. მე შევეცი. ძალიან კარგია, მართლა კარგია. კაფე კორნერში ვიპოვეთ ურჯანის ცენტრში.